დღეს რუსთავის სპორტის სასახლე ფრენბურთში ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ტურის მატჩს უმასპინძლებს ქალთა ფრენბურთში საქართველოს და ესპანეთის ქალთა ეროვნული ნაკრებების შეხვედრა 19 საათზე დაიწყება. ოფიციალური ვარჯიშის დასრულების შემდეგ ქართულ და ესპანელ სპორტსმენებს რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე შეხვდა და რუსთავისგან სამახსოვრო საჩუქრები გადასცა. განსაკუთრებული მადლობა გვინდა უთხრათ საქართველოს ფრენბურთის ეროვნულ ფედერაციას იმისთვის, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ჩვენს ახალგახსნილ ევროპულ თანამედროვე სპორტის სასახლეში მსგავს შეხვედრას უმასპინძლოთ და ასევე გქონდეს შესაძლებლობა, რომ განსაკუთრებული წარმატებები უსურვოთ ქალთა ეროვნულ ნაკრებს. 7 საათზე შეგიძლიათ ქალაქ რუსთავში სპორტის სასახლეში მობრძანდეთ და ერთად უგულშემატკივროთ ქალთა ფრენბურთის ეროვნულ ნაკრებს, რომლებიც ევროპის საკვალიფიკაციო მატჩს გამართავენ ესპანელების წინააღმდეგ წარმატებებს უშურვებთ ჩვენს ნაკრებს. გვაქვს პირველი თამაში ესპანეთის ნაკრებთან. მოლოდინები გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ შარშან დავმარცხდით, ფიქრობ, რომ წელს უპირატესობა გვაქვს, რადგან ვთამაშობთ სახლში.